ძალიან დიდი პრობლემაა საზოგადოებაში. და ეს პრობლემა იმიტომ აღელვებს, რომ აქითურ ფლანგს ჭირს, ოპოზიციას ჭირს და ესეც არ არის მნიშვნელოვანი, ის არის მნიშვნელოვანი, რომ მიშისტებს ჭირს. მიშისტები მიმაჩნია საზოგადოების ყველაზე აზრზე მოსულ ნაწილად, მაგრამ გამოდის, რომ არ არის მიშისტების ნაწილი აზრზე მოსული. ძალიან დიდი ნაწილი არ არის მიშისტების აზრზე მოსული. ვიდეო მაქვს გადაღებული, რომელსაც ქვია ანტიტრამპიზმი გამოყლება. ერთი. მეორე ვიდეომა გადაღებული, რომ მიშა გამოყლებული ანტიტრამპისტების ალყაშია. მისი უახლოესი წრე პოლიტიკური ანტიტრამპისტები არიან. და ამომრჩეველიც ვერ არკვევს სად არის თეთრი და სად არის შავი პოლიტიკურ ველზე. გუშინ რაღაც უაზროდ დიდი საზოგადოების უაზროდ დიდი ნაწილი აღფრთოვანდა იმაზე, რომ ერთ-ერთ ემიგრანტის შვილმა, ქართველი ემიგრანტის შვილმა ნიუ-იორკის მერს თურმე მიმართა, რომ თურმე პარკი თუ რაღაცა უნდა, იმ მერმა ეს პარკი გაუკეთა და ღმერთო რა კარგია, რა კარგია. ნიუ-იორკის მერი არის იდეურად და პოლიტიკურად ტერორიზმის მხარდამჭერი, ისლამისტი, კომუნისტი. კიდევ ერთხელ. ნიუ-იორკის მერი არის იდეურად და პოლიტიკურად ტერორიზმის მხარდამჭერი, ანტისემიტი, ისლამისტი, კომუნისტი. როდესაც შენ გიხარია, რომ აი ასეთ ვიღაცას აბსოლუტურად მიუღებელს პოლიტიკურად ბავშვმა წერილი მიწერა, იმან გაუგონა და სურვილი შეუსრულა, მაშინ მოდით გვიხაროდეს, რომ ლენინს უყვარდა ბავშვები. სტალინსაც აქვს ბავშვთან გადაღებული სურათი, რომლის მშობლები მერე შეჭამა. მოდით მოვიწონოთ ისეთი ბავშვების საქციელები, რომლებიც დღეს ადგებიან, ივანიშვილს წერილებს მიწერენ, ივანიშვილი შეუსრულებს იმ სურვილებს, რაც წერილში წერია და ჩვენ დაშს დავუკრავთ ღმერთო, რა კარგია, რა კარგია, რა კარგი ბავშვია. თვითონ ბავშვთან, რა თქმა უნდა, არანაირი პრეტენზია არ გვექნება, იმიტომ რომ ბავშვია და არ ესმის. ბავშვია და ტაშს უკრავენ და უხარია. აქ ყველაზე დიდი პრობლემა მშობლები არიან, რომლებმაც ბავშვს არ ასწავლეს კომუნისტის გარჩევა, არა კომუნისტისგან, ტერორიზმის გარჩევა, არა ტერორიზმისგან. ბავშვს არ ასწავლეს ის, რომ არ არის მთავარი, რომ შენ სურვილი შეგისრულონ. მთავარი ის არის, შენ ვის მიმართავ. და ამ სურვილს ვინ გისრულებს. არის თუ არა ის ბიძია, სწორი ფასეულობების მატარებელი. ბავშვისთვის არ უნდა იყოს სულ ერთი, ვინ უსრულებს სურვილებს. მით უმეტეს, როდესაც ამისგან პოლიტიკური პიარი კეთდება. მერმა ნიუ-იორკში პოლიტიკური პიარი მოიწყო და აქაც ყველამ გადააზიარა მერე ამ ბავშვთან ერთად ეს გამოსცირებული ისლამისტი. ბავშვი ლაპარაკობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველ ადამიანმა ხმა მოიღოს, ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი ადამიანის ხმა მნიშვნელოვანია. ხმა მნიშვნელოვანია იმ შემთხვევაში, თუ ეს ხმა სწორი ფასეულობების მატარებელია. თუ ეს ხმა მოდის იმ ხვრელიდან, საიდანაც მოდის ისლამისტური ტერორი და მიემართება იმ ხვრელისკენ, სადაც ამ ისლამისტურ ტერორს პოლიტიკურ მხარდაჭერას აძლევენ და მერე კიდე მერები ხდებიან, ასეთ ხმას მნიშვნელობა არ აქვს. კი არა, ასეთი ხმა არის მტრული საზოგადოებისთვის, მით უმეტეს დემოკრატიული საზოგადოებისთვის.
აი ტრამპის ადმინისტრაციის პოზიცია კი არა და საერთოდ რას ფიქრობენ მამდანიზე ეს რომ საერთოდ დავიკიდოთ მაგალითად ჩვენ ხო ერთადერთი იმედი იმის რომ კოცებისგან გადავრჩებით ის გვაქვს რომ ტრამპის ადმინისტრაცია გვიშველის იმიტომ რომ ექნება პოლიტიკური ზეწოლა ივანიშვილზე ხო და ეს ტრამპის ადმინისტრაცია რომელმაც უნდა გვიშველოს და ივანიშვილი დაგვიხრჩოს მამდამიზე რას ფიქრობს არავის არ აინტერესებს ეს ძალიან ახლა მე ღრმად შევედი ალბათ ამისთვის ძალიან პოლიტიკოსი უნდა იყო ძალიან ერთჯერ ერთი კი არა და ორჯერ ორი რო გესმოდეს და 1+1 რო გესმოდეს რამდენია ალბათ ძალიან პოლიტიკურად გათუცნობიერებელი უნდა იყო რაც საზოგადოების უმეტესობას როგორც აღმოჩნდა აკლია და რო ხშირად ამბობენ ერთადერთი რაც ბრძნამ კარგი გააკეთა ის რომ საზოგადოება გაიზარდა საზოგადოება გახდა პასუხისგებლიანი საზოგადოებას შეუძლია ყველაფერზე ხმა რომელი საზოგადოება გახდა პასუხისგებლიანი რომელიც ისლამისტ კომუნისტს ტაშს უკრავს ან უხარია რომ ამ კომუნისტს ვიღაცა პატარა ბავშვმა მიმართა და იმ ბავშვს სურვილი შეუსრულეს თუ აუსრულეს სასტიკი სიბნელეა. ეს არის სასტიკი სიბნელე. და კიდევ ერთხელ იმას ვიტყვი, რომ ყველაზე მეტად იმიტომ მაღელვებს ეს სასტიკი სიბნელე, რომ აქითურებს ჭირს, მიშისტებს ჭირს. თვითონ ამ ბავშვის დედის გვერდზე დავწერე კომენტარი. გაჩვენეთ რა კომენტარიც დავწერე. ტექსტურ პოსტებში მიდევს. დედას არა აქვს რეაქცია. არ შემიმოწმებია, შეიძლება საერთოდ წაშალოთ ჩემი კომენტარი, არ გადამიხედია. სხვა ერთ-ორგან კიდე დავწერე, იქაც არანაირი თვითონ პოსტის ავტორებისგან არანაირი პასუხი და გააზრება ამ სიტუაციის არ არის. მე ჩემ გვერდზე დავწერე და იქ ვიღაცებმა რაღაცეები დამიწერეს სისულელები. ჭკვიანურობიც დამიწერეს მადლობა ღმერთს არიან ერთეულები ვისაც ესმით ამ ცირკის დამთრგუნველია ეს ცირკი ძალიან დამთრგუნველი ანუ ადამიანები რომლებიც ყველაზე ჭკვიანები უნდა იყვნენ უცებ გამოხტებიან და კომუნისტ ისლამისტს ტაშს უკრავენ ან იმას უკრავენ ტაშს რომ ბავშვს არ ესმის ვის მიმართა მოკლედ ძალიან ბევრი სალაპარაკო გვაქვს და მაინც ვიქნებით დეოკუპირებულები საქართველოს აღადგენს და ჩემი არხის მთავარი თემა დეოკუპაციაა და საქართველოს აღადგენს საკუთარ ტერიტორიაზე სახელმწიფო კონტროლს და ამაში ჩვენ დაგვეხმარება საერთაშორისო პოლიტიკური საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც მემარცხენე არ არის, კომუნისტი არ არის, ისლამისტი არ არის, მამდანისნაირი პოლიტიკოსები ჩვენი მტრები არიან, საქართველოს ერთიანობის მტრები არიან. საერთოდ საქართველოს არსებობის მტრებიც არიან, იმიტომ რომ თუ ისლამისტი და ირანიზაციები დაგვემართა, გავქრებით. და ასეთ პოლიტიკოს ვიღაცა ქართველ ბავშვმა რომ მიმართა, არ უნდა გვიხაროდეს. დებილობაა ეს, რომ გვიხარია. და გამოფრუტუნებაა ეს, რომ გვიხარია.